დღეს პირველად გვესტუმრა ჩვენი დიდი ხნის მეგობარი, შესანიშნავი პიროვნება, მომღერალი და ლოტბარი ციური მჭედლიძე. მოდი ჩემო ციური. ციური, ჩემო ძვირფასო. პირველად ხარ შენ ჩვენ შოუში, არადა რამხელა ისტორია აქვს ჩვენს მეგობრობას, ურთიერთობას, შემოქმედებით თანამშრომლობას, ოჯახურ ურთიერთსიყვარულს შენ ლამაზ ოჯახსა და ჩვენს დიდ შემოქმედებით ოჯახსა თუ ბაღაშვილების ოჯახს შორის და ათეულობით წლებს ითვლის ეს ყველაფერი და შენ თავად იმდენად საინტერესო ადამიანი ხარ. ჯერ ერთი არაერთი მომღერალი გიცნობს, ძალიან ბევრისთვის გაგიკვალავს გზა, გისწავლებია ანბანი თუ შემდგომ უფრო მოგვიანო ეტაპზე დაგიფრთიანებია ისინი პროფესიული მიმართულებით ამ შემთხვევაში როგორც ლოტბარს. და თანაც შენ ახსოვ ხარ ივერიის ერთგულ მაყურებელს პირველ რიგში ფიროსმანიდანი, როგორც ის ცნობილი ირინე, რომელიც თავისი სიმღერით ყველას დაამახსოვრდა და ძალიან შეაყვარე შენი პერსონაჟი და შენს მიერ შესრულებული ცნობილი სიმღერა. მოდი მე დავიწყებ ცოტა სხვა მხრიდან. შენ გქონდა ურთიერთობა შესანიშნავ პიროვნებასთან და ქართული ხალხისთვის გამორჩეულად საყვარელ მომღერალთან, ბატონ გურამ თავაზაშვილთან. მოდი აქედან დავიწყოთ და ბატონი გურამი გავიხსენოთ. კი, ნამდვილად გავიხსენებ ყოველთვის ტკბილად და ჩვენ გავიცანეთ ერთმანეთი ერთ-ერთ ჩვენ საერთო ახლობელთან, დაბადების დღეზე ვიყავით და მაშინ რამდენიმე თვის შექმნილი იყო ალილო, რაღაც 1, 4, 5 თვის და იქ მომიწია ისე რომ არ იყო არაფერი და ბიჭებს ვთხოვე რომ ერთი ბანი მოეცათ და დავიგვიანე ვიმღერე. მაშინ იყო მარტო ლონტი იყო, დავითიანი იყო, ჭონიშვილი იყო და აბაშიძე, გენიალური ბანი. არაჩვეულებრივად გამოგვივიდა და მაშინ მთხოვა გურამიმ, რომ თუ შენ გინდა, მოდი ჩვენთან ანსამბლში და იყავი ჩვენი ერთ-ერთი ხელმძღვანელი ლოტბარი. რა თქმა უნდა, სიხარულით დავთანხმდი და არ დამამწყდება, 2 იანვარი იყო, როდესაც მივედი ამ ანსამბლში. თითქმის 9 წელი ვიყავი ძალიან ზენიჭიერი ადამიანი იყო, ძალიან დიდი გემოვნების ადამიანი იყო. რასაც მღერობდა, რასაც ასრულებდა, აკეთებდა, იყო ეს გენიალური და ხშირად არ მჯეროდა, რომ მან ნოტები არ იცოდა. საოცარ აკორდებს ხსნიდა და რა ვიცი ეს, ვისაც მაგასთან ურთიერთობა ჰქონდა, ყველა მიცის მაგის ნიჭიერება და ნუ ყველაფერზე უკრავდა, საოცარი ადამიანი იყო. აი ესეთი კეთილშობილი ადამიანი ძალიან ცოტა მინახია. კი, ნამდვილად თან იუმორით სავსე, სულ მომართული ესეთ ქალის სულ იუმორი ქონდა, სულ იუმორი ქონდა და რა ვიცი არ მეგულება ადამიანი, რომ აი იმისთვის სიკეთე არა ქონდა და ის გაკეთებული. ნუ ბიჭებს ხო თუ რამე დაჭირდებოდათ, პრობლემები ქონდათ, ყველას უგვარებდა, ყველას აბსოლუტურად ბოლომდე მიყავდა საქმე და არ ვიცი, ძალიან გვაკლია. მარტო ჩვენ კი არა, ჩვენ ქვეყანას აკლია. ჩვენი გვირამი. კი. გარდა ამისა, შენ ხელმძღვანელობდი წლების მანძილზე ანსამბლ ივერონს. იქაც არაერთი ძალიან საინტერესო კომპოზიცია გაქვს შენ მომზადებული ბიჭებისთვის და შესწავლილი მათთვის სათანადო დონეზე. გარდა ამისა, აღვნიშნავდი შენს ძალზე საინტერესო ნამუშევარს კინოფილმისთვის სვანი, სადაც საუნდტრეკში ჟღერს შენი ხმა და ესე განსაზღვრავს ესე ტონალობას და განწყობას აი ამ ფილმისა. მაგრამ მაინც ალბათ გამორჩეული პირველ რიგში არის ის სიმღერა და ის როლი, რომელიც ანსამბლ ივერის მიუზიკლში ფიროსმანი შენ შეასრულე და ვინაიდან პირველად მყავხარ შენ ჩვენ შოუში სტუმრად, მინდა გთხოვო, გადმოინაცვლო ჩვენი შოუს სცენაზე და ავაჟღეროთ ეს ვარიანტი და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ის შესანიშნავი სცენა, სადაც თეიმურაზ ციკლაური, ხოლო ჩენერთის ბიჭები იდგნენ სცენაზე, შენ გამოდიოდი და აი ეს ათასობით მაყურებელი გისმენდა და თქმებოდა თქვენი ხელოვნებით. დიახ, გაიხარე ჩემო გია და დიდი მადლობა მინდა თქვენ ოჯახს მოუხადო. ბატონ ჯემალის, რომ მე ძალიან ბევრი რაღაცა მომცა საშუალება, რომ ამ ერთი სიმღერით მე ჩემს ქვეყანას გავეცნო. ჩემი თავი გაიცნო. და იმის შემდეგ ძალიან კარგად წავიდა ყველაფერი. კაი ხელით გამომიშვა და ჯემალი. ამივსცეთ ძმებო თვარის ღალატი ღვინის ლალები და ძირს ჩამოდგით ფიალებად ცის ვარსკვლავები. ჩემს სატრფოს აღარ უყავარ ვარ. ჩემმა ლამაზმა დამაბლია გულზე მეკალი, შორის შორს დადის ჩემი დარდი, სწორედ ეგ არის ჩემი დარდია, ჩემი ჰანგია, აღარ უყავარ ვარ, მარტო დავდივარ. ყარაჩოხელნო ამოფინეთ გზაზე სანთლები, თვალღია ცის ქვეშ გოლოვიარეს, რას მემახლები? აფრიალეთ თეთრ ღაბეში შავი ჯოხები, სატრფო დავკარგე და სადირლად თქვენთან მოვედი. ვიმღეროდი რომ გაიგოს მთელმა უბანმა, ყარაჩოხელნო მე ჩემს სატრფოს აღარ უყავარ ვარ. ჩემმა ლამაზმაც დამაბნია გულზე მეკალი, შორის შორს დადის ჩემი დარდი, სწორედ ეგ არის. ვიმღეროდი ისე რომ გაიგოს მთელმა უბანმა, ყარაჩოხელნო მე ჩემს სატრფოს აღარ უყავარ ვარ. ჩემმა ლამაზმაც დამაბნია გულზე დეკალი, შორის შორს დადის ჩემი დარდი, სწორედ ეს არის ჩემი დარდია, ჩემი ჰანგია.